გავაგრძელოთ საუბარი ანთროპოლოგიის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა აი ამ მეცნიერების განვითარებაში, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღის წინ პრეზენტაცია შედგა ძალიან მნიშვნელოვანი ციგნის, თომას ჰილანდ ერიქსენის ციგნის, რომელსაც ჰქვია მცირე ადგილები, ვრცელი საკითხები, ვინ არის თომას ჰილანდ ერიქსენი და რა როლი მიუძღვის მას ამ სფეროს განვითარებაში. ამის შესახებ გვესაუბრება ციგნის მთარგმნელი და თავად ანთროპოლოგი რუსლან ბარამიძე, რომელიც ჩვენ გადაცემის შემოგვიერთდით. ბატონო რუსლან, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხის ამის. ციგნის თარგმანისთვის, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს ეს სფერო, ძალიან დიდი ნაბიჯი გადაიდგა წინ, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ დავიწყოთ საუბარი თავად ამ დარგის შესახებ. რა ვიცით ჩვენ ანთროპოლოგიის შესახებ? რა არის თქვათ ყველაზე ისეთი გავრცელებული მითები ან სტერეოტიპები, რომელიც თქვათ ამ დარგს თანასდევს და რა როგორია რეალობა? გასაგები, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხის ადმი ყურადღების მიქცევისთვის. ანთროპოლოგია როგორც დარგი საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია აქვს და ჩვენს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, მისი ძალიან ახლო ნათესავი დარგი ეთნოლოგია დიდი ხნის განმავლობაში წარმოდგენილი არის და თავისებური საკმაოდ კარგი ისტორიაც აქვს. ანთროპოლოგიას ცოტათი განსხვავებული ხედვა აქვს, თუმცა როგორც პრეზენტაციაზე თომას ჰილანდ ერიქსენმა აღნიშნა, დღეს იმდენად რთულია იმის თქმა, თუ სად გადის ზღვარი ერთ კონკრეტულ საკითხსა და მე როცა ჩვენ საკითხზე ვსაუბრობთ, რომ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ თვალსაზრისიან თეორიული ჩარჩოა. რატომ ანთროპოლოგია და რატომ უნდა ვიცოდეთ? იმიტომ რომ ანთროპოლოგიის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ორ მთავარ ნიშანს გამოვყო. პირველი არის ის, რომ ის ჩვენ გვაძლევს საშუალებას გავიგოთ ჩვენი საზოგადოება და განსაკუთრებით კარგად მაშინ გავიგოთ, როცა ჩვენ სხვა საზოგადოებას ვიკვლევთ. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ ანთროპოლოგია ეს არის ხანგრძლივი კვლევა, როცა შენ ერთი და იგივე ადგილზე ხანგრძლივ დროს ატარებ და ცდილობ უფრო მეტი გაიგო ჩართული დაკვირვებით ან სხვა მიდგომების გამოყენებით. მაგალითისათვის, ჩვენ რომ ვისაუბროთ, თქვათ, ანთროპოლოგი როცა მუშაობს, თქვათ, კონგოში, იტურის ტყეში, მცხოვრე პიგმეებში, შეიძლება აკვირდებოდეს იმას, თუ როგორ ნადირობს ბავშვები ან როგორ ასწავლიან მშობლები, მაგრამ თავარი მიზანი რა არის? იტურის ტყეში პიგმეების თავარი მიზანი არის, რომ თავიანთი შვილები აღზარდონ ისეთივე იტურის ტომის პიგმეებად, როგორც ისინი არიან. ან ჩვენ მაგალითად პაკისტანში თუ შევისწავლით პუშტუნებს, აღმოვაჩენთ, რომ მათ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვთ შორენა უნდათესაებთან და არა ახონათესაებთან, იმიტომ რომ მიწაზე ისინი არედავებიან. ჩვენ შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ნორვეგიაში ცოლი ქმარი საერთო სასაფლაოზე გვერდიგვერდ არის დასაფლავებული, მაშინ როცა ჩვენ საზოგადოებაში ასევე ნათესავები, ანუ გვარს უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება ამ შემთხვევაში. ჩვენ შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ჩილო ამერიკელ ინდოელებში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება დიდი რაოდენობით ფულის დახარჯვას იმისათვის, რომ საკუთარი სოციალური კაპიტალი, ანუ იმას, რასაც ეძახიან გავლენა, პრესტიჟი წამოწიონ მეზობლებთან. ბატონო რუსლან, რა აღმოვაჩენ, როდესაც წავიკითხავთ თომას ჰილანდ ერიქსენის ციგნს, რომელიც ითარგმნა სულ ცოტა ხნის წინ, თუმცა დიდი ხანი მიმდინარეობდა, როგორც ვთქვით, ეს პროცესი. საინტერესოა ამ ციგნის შესახებ და თავად ავტორის შესახებ, რომ ვცხადოთ. აა, პრინციპში მოკლებული ვარ იმ სიამოვნებას, რომ მაღალი ხარისხის სამეცნიერო ლიტერატურა ითარგმნა ხოლმე ქართულად, ძირითადად ჩემი უნივერსიტეტში სწავლის პერიოდშიც და შენ დროსაც სუ ინგლისური წყაროებით სარგებლობა გვიწევს და მართლა საინტერესოა ეს ციგნი. როგორც ვთქვი, სპეციალური პროგრამის ფარგლებშიც არის დაბეჭდილი ეს ციგნი. ყველაფერს ამ წიგნის ბედი გვიამბეთ, მაგრამ კი ბატონო. ეს არის, შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვი, პირველი ნაბიჯი ამ პროგრამის ფარგლებში, იმიტომ რომ როცა აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტრო გამოაცხადა უმაღლესი განათლების ხარდაჭერის პროგრამა, ერთ-ერთი ქვე პროგრამა იყო უცხოური ლიტერატურის თარგმნა. ეს იყო ერთ-ერთი პირველი განაცხადი, რომელიც იყო შესული. საკმაოდ დიდი ჯგუფი მუშაობდა ამ წიგნის, ასე ვთქვათ, საბოლოო ეტაპზე მომზადებისათვის, რითაც მე მინდა ყველას გადაუხადო მადლობა ყველა პროექტის თანაწარმოდგენს, თანამთარგმნელს, ასევე ყველა რედაქტორს, ყველა იმ პირს, ვინც ამ პროექტში ჩართული და ძალიან დიდი შრომა გასწია. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ბატონო თომასმა განაცხადა თანხმობა იმაზე, რომ მისი წიგნი გვეთარგმნა. თვითონ მიმართა შემდეგ გამომცემლობა, საავტორო უფლებაზე ხელი შეგვიწყო და დაიწყეთ ეს პროცესი. ამასობაში დავამატებ, რომ ბატონი თომას ჰილანდ ერიქსენი არის ოსლოს უნივერსიტეტის პროფესორი, წლების განმავლობაში იყო ევროპის ანთროპოლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ასრულებდა ძალიან ბევრ ფუნქციას. მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მოტივი ამ წიგნის შერჩევისა იყო ის, რომ ამ სახელმძღვანელოთი ანთროპოლოგია სწავლობენ არამხოლოდ ოსლოში, ვთქვათ, ნორვეგიაში, არამედ დასავლეთ ევროპის ძალიან ბევრ უმაღლეს სასწავლებელში, რომაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მოტივაცია განაპირობა. ყველაზე მთავარი იყო წიგნის ენა. ეს არის მოტივირება. ეს არ არის მაინც და მაინც ბევრი თეორია, მაინც და მაინც ბევრი რაღაც საკითხები, ეს არის მოტივირება იმისათვის, რომ კითხულს მიეცეს საშუალება დაფიქრდეს რაღაც ახალ თემებზე. გარეკანის ისტორიაც რომ გითხრათ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ ალიდან ინოს ხედავთ და მე მგონი შემთხვევით არ მოხდებოდა.
Ali და Nino ზუსტად შერჩეული იმით იყო, რომ გარეკანი ზუსტად ასახავს რა არის ანთროპოლოგია. Მოგეხსენება, Ali და Nino ეს არის ისტორია, რომელიც უკავშირდება ორი დიდგვაროვნის სიყვარულის ისტორიას, პირველი მსოფლიო ომის დროს, რომელიც აღწერილი აზერბაიჯანი მწერლის მიერ და რომელიც საკმაოდ ტრაგიკული ისტორიას აღწერს. რა წარმოადგენს ანთროპოლოგისათვის ეს საკითხი? ეს არის თუ თქვა რეალობა დაღვიქვამთ ამ ფაქტს და ასე თქვა გავაანალიზებთ. ეს არის გენდერული ურთიერთობები, ეს არის პირველი მსოფლიო ომი. სხვადასხვა ეთნიკური. Плюс, აი ეს შემდეგი საკითხი, სხვადასხვა ეთნიკური, ნაციონალიზმის პრობლემა, პირველი მსოფლიო ომი როგორც ნაციონალიზმის ერთ-ერთი ასე თქვა გამოხატულება, იმიტომ რომ ეს ნაციონალიზმის აღზევებას მოყვა შემდგომ მეორე მსოფლიო ომიც. ასევე ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არის საკმაოდ თავისებური თანამედროვე ტიპის ძეგლი, რომელიც ასე ვთქვათ, საპირისპირო არის ტრადიციული მონუმენტური უძრავი ძეგლებისგან. ასევე ეს არის ტურიზმის ერთ-ერთი სიმბოლო, როგორც გლობალიზაციის ერთ-ერთი ნიშანი, განსხვავებით ტრადიციული ჩაკეტილი თემისგან. ეს არის ძეგლი, რომელიც განსხვავდება ბუნებრივი ძეგლისგან და სინამდვილეში ფაქტობრივად ანთროპოლოგი როცა ველზე გადის და მუშაობას იწყებს, ხედავს აი ამ განსხვავებებს, რაც სპეციფიკური არის და შემდეგ ცდილობს ისასახოს თავის კვლევაში. ბატონო, თქვენთან კიდევ გვაქვს რამდენიმე კითხვა, თუმცა თან გავაგზავნებ საუბარს. შეგვიძლია ნახოთ ინტერვიუ, რომელიც ჩავწერეთ ბატონ სახელმწიფო უნივერსიტეტში, ბატონ თომას ილონ დერიქსენთან და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ვიცით თუ არა, რა სწავლობენ ანთროპოლოგები და რატომ არის მათ მიერ მოპოვებული ცოდნა აუცილებელი უამრავი სტერეოტიპისა და წინასწარი განწყობის დასამარცხებლად. სწორედ იმისთვის, რომ ანთროპოლოგიას უკეთ გაუგოთ ქართული სამეცნიერო სივრცე, მნიშვნელოვან სიახლეს გვთავაზობს ოსლოს უნივერსიტეტის პროფესორის ანთროპოლოგ თომას ილონ ერიქსენის ერთგვარი სახელმძღვანელო. ცირი ადგილები, ვრცელი საკითხები, შესავალი სოციალურ და კულტურულ ანთროპოლოგიაში ჩვენს მშობლიურ ენაზე აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ითარგმნა. ზეგნის პრეზენტაციას პროფესორი და ევროპის სოციალურ ანთროპოლოგთა ასოციაციის ყოფილი პრეზიდენტი თომას ილონ ერიქსენი თავად ესწრებოდა. შეხვედრის შემდეგ ინტერვიუ, რა თქმა უნდა, ანთროპოლოგიისა და თანამედროვე სამყაროში მისი საჭიროების შესახებ ჩავწერეთ. როგორ ფიქრობთ, რატომ და ვისთვის არის მნიშვნელოვანი ანთროპოლოგიის საბაზისო ცოდნა? მე ვფიქრობ, რომ ანთროპოლოგიის მცირე დოზა მაინც ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში უნდა იყოს. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ანთროპოლოგია უნივერსიტეტში ვისწავლოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ვიყოთ ცნობის მოყვარეები და გავიგოთ, რა ხდება ჩვენს ირგვლივ. ასე აღმოვაჩენთ, რომ განსხვავებულობის მიუხედავად ყველანი ერთი კაცობრიობის ნაწილი ვართ და დღის ბოლოს იმაზეც დავფიქრდებით, რომ იქნებ სინამდვილეში სულაც არ ვართ ისეთი განსხვავებულები, როგორიც გგონია. ანთროპოლოგია კულტურული და სოციოლოგიური მრავალფეროვნების შესწავლა, ამასთან ერთად კი იმის გააზრება, თუ რა გვაქცევს თითოეულ ჩვენგანს ადამიანად. ანთროპოლოგები ყოველთვის სვამენ კრიტიკულ კითხვებს. ეს კი ხშირ შემთხვევაში შეიძლება საფრთხეს გვიქმნიდეს, განსაკუთრებით ავტორიტარულ სახელმწიფოებში. რა არის ძირითადი განსხვავებები ან მსგავსებები ჟურნალისტიკასა და ანთროპოლოგიას შორის? მსგავსება ნამდვილად ბევრია. ორივე სფეროს წარმომადგენლები სვამენ კითხვებს. ვცდილობთ ვიპოვოთ სიმართლე. ვცდილობთ ვიპოვოთ ფაქტები, რომელიც საზოგადოებამ უყურადღებოდ დატოვა. მთავარი განსხვავება ალბათ ჟურნალისტების სამუშაო დროის სიმცირეა. როდესაც 90-იან წლებში ბოსნიის ომის ეპიცენტრში ვიყავი, ჟურნალისტები წერდნენ და ამზადებდნენ სტატიებს, ინტერვიუებს, აკეთებდნენ ანალიზს და ეს ყველაფერი მეორე დღესვე იბეჭდებოდა. მაშინ, როდესაც ანთროპოლოგებს მიზეზების გასაანალიზებლად ერთი ან იქნებ ორი წელიც დასჭირდეთ და იმ დროისთვის, როდესაც მათი ნაშრომი ბოლოს და ბოლოს გამოქვეყნდება, შეიძლება ყველაფერი ძალიან გვიან იყოს. თქვენს წიგნში ოჯახის შესახებაც საუბრობთ. როგორ ფიქრობთ, პოპულარულია თუ არა ეს ცნება თანამედროვე საზოგადოებაში? ჩემს ნაშრომში, რომელსაც მულტიკულტურული საზოგადოებები ჰქვია, მე სწორედ ამ საკითხს ვიკვლევდი. სხვადასხვა კულტურის შესახებ უამრავ რამეს სწორედ ოჯახური ურთიერთობების მიხედვით გაიგებ. დღეს ბევრი რამ არის შეცვლილი. ადამიანები ოჯახებს ანგრევენ, თავიდან ქმნიან, იბრძვიან შვილების აღზრდის უფლებებისთვის. ყველაფერი იცვლება, თუმცა არც ისე რადიკალურად, როგორც ხალხს შეიძლება ეგონოს. ოჯახი დღემდე რჩება საზოგადოების ყველაზე სტაბილურ ნაწილად. ჩვენ გვაქვს გეი ქორწინებები, გვყავს მარტოხელა დედები და მამები, ბავშვები, რომლებიც ორ სხვადასხვა სახლში იზრდებიან. ამ ყველაფერთან ერთად რჩება რაღაც, რაც ითვლება ნორმად, რაც ყველასთვის მისაღები შეიძლება აღმოჩნდეს. იქ სადაც მე ვცხოვრობ, განქორწინებების მიუხედავად ოჯახი დღემდე ითვლება ნორმად. არიან თუ არა ადამიანები თანამედროვე სამყაროში უფრო მეტად მიდრეკილები მარტოობისკენ?
წარსულში, როდესაც ადამიანები ოჯახებს ქმნიდნენ, ითვლებოდა, რომ ისინი ერთად უნდა ყოფილიყვნენ ცუდი და კარგი დღეების განმავლობაში. დღეს ჩვენ მოთმინება არ ვყოფნის, რომ ცუდ დღეებს გავუძლოთ და მათგან გაქცევა გვირჩევნია. მნიშვნელოვანი ფაქტორია ეკონომიკური სტაბილურობაც. ქალებსაც და კაცებსაც შეუძლიათ იმუშაონ, ჰქონდეთ შემოსავალი. იქნებ ამიტომ ვრჩებით მარტოები ვართ ბევრი ადამიანის გარემოცვაში, მაგრამ აბსოლუტურად მარტო. შემდეგი კითხვა გლობალიზაციის ეპოქას ეხება. ამ ეპოქაში განსაკუთრებით გაძლიერებულია ნაციონალური სენტიმენტები. არის თუ არა ის მხოლოდ კონკრეტული ქვეყნების პრობლემა? მე მგონი, ეს ძალიან მასშტაბური პრობლემაა. მიიჩნევა, რომ პატარა ქვეყნებში ნაციონალური გრძნობები უფრო ძლიერია, ვიდრე დიდ ქვეყნებში. თუმცა, თუ კი თქვენ დააკვირდებით, როგორ ექცევა ამერიკა თავის უმცირესობებს, მიხვდებით, რომ დიდ ქვეყნებში ცხოვრება გამოსავალი არ არის. ავიღოთ, მაგალითად, ჩინეთი, როგორ ექცევა მუსლიმ მოქალაქეებს ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთში. მათ უმეტესობას ეგრეთ წოდებულ გამოსასწორებელ საკონცენტრაციო ბანაკებში ათავსებენ. იგივე შეგვიძლია ვთქვათ რუსეთზეც, რომელიც ყოველთვის უქმნის სხვადასხვა ტიპის პრობლემას უმცირესობების წარმომადგენლებს. ეს არის თავდაცვითი მექანიზმი გლობალიზაციის მიმართ. მათ ეშინიათ იმ ძალების, რომელსაც ვერ აკონტროლებენ, წინ ვერ აღუდგებიან. ჩემი პირადი აზრით, აქ მთავარ პრობლემას არ წარმოადგენენ უცხოელები. აქ უმთავრესი ტრანსნაციონალური კაპიტალიზმია. როგორ შეიძლება საზოგადოებას დაახმაროთ ამ სტერეოტიპების დაცლაში? ჩემი აზრით, ამისთვის ორი გზა არსებობს. პირველი, ბევრი ისაუბრო მრავალფეროვნების უპირატესობებზე. თქვა, რომ ახალი ადამიანები გულისხმობენ ახალ ტრადიციებს, მუსიკას, კერძებს და ეს სალსახად დადებითი მოვლენაა. არსებობს კიდევ ერთი საშუალება, მკაცრად განსაზღვრო, რისი უფლება შეიძლება ჰქონდეს შენს ქვეყანაში ჩამოსულ ადამიანებს. მაგალითად, ნორვეგიაში გენდერული თანასწორობის იდეა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქალებს და კაცებს ჩვენ ერთნაირი პატივისცემით ვექცევით. შესაბამისად, ჩემს ქვეყანაში მყოფ მიგრანტებსაც ამას ვთხოვთ. ვაფრთხილებთ, რომ ქალები აქ თავისუფლები არიან და მათ აქვთ არჩევანის უფლება. ეს ალბათ პრობლემის მოგვარების მთავარი საშუალებებია. ჩემი ბოლო კითხვა ანდერს ბრეივიკის შემთხვევას ეხება. შეიძლება თუ არა ეს ფაქტიც განვიხილოთ ნაციონალისტულ ჭრილში? ის ჩვენს ქვეყანაში გაიზარდა და უცხოელებს მომხდარში ვერ დავადანაშაულებ. ის ჩვენ შევქმენით. ბრეივიკის შემთხვევაში ნაციონალიზმის უკიდურესი გამოხატულებაა, ნაციონალიზმის, რომელიც ადვილად გადაიზრდება ხოლმე ძალადობაში. ამ ყველაფერმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ ეთნიკური სიწმინდის შენარჩუნება გამოსავალი არ არის. პირიქით, ასე უფრო მეტ ბრეივიკს მივიღებთ. ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცხოვროთ ეთნიკურ მრავალფეროვნებაში. იქნებ სწორედ ამიტომ უნდა ვიცნობდეთ ანთროპოლოგიას. ეს გვეხმარება ჩვენი თავები სხვა კუთხით დავინახოთ. გავიგოთ უფრო მეტი ადამიანებზე და თანამედროვე სამყაროზე. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და მაგდას გადავხვალოთ. მადლობა ამ ძალიან კარგი ვიდეოსთვის. იყო, რა თქმა უნდა, კიდევ იყო ძალიან ბევრი კითხვა, რომლის დასმაც მინდოდა, მაგრამ ნუ ვერ მოახერხეთ ამჯერად, მაგრამ როგორც მან აღნიშნა, უცებლად დაბრუნდება საქართველოში და მიდი მოგვეცემა კიდევ ამის საშუალება. თქვენთან მინდა გადმოვიდა კითხვით, საინტერესოა, რამდად იქნება ეს წიგნი, წინ გადადგმული ნაბიჯი, მაგალითად ამ მეცნიერების პოპულარიზაციისთვის და თქვენ რას ისურვებთ, როგორ შეიძლება მოხდეს მისი სწავლება, როგორ შეიძლება უფრო მეტი ადამიანი, უფრო მეტი ახალგაზრდა და სტუდენტი ჩაერთოს აი ამ დარგში? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ საკუთრივ პროგრამის მიზანიც ეს არის, რომ ეს სახელმძღვანელო რაც შეიძლება ბევრ ადამიანთან იყოს, ასე ვთქვათ, მისული. უპირველეს ყოვლისა, რაც ამ მიმართულებით გაკეთდა, დარიგდა ეს სახელმძღვანელო თითქმის ყველა უნივერსიტეტში საქართველოს ფარფარლებში, რაც ჩვენ გვაქვს, ასევე თითქმის ყველა ბიბლიოთეკაში, რომელიც ასე თუ ისე შეხება აქვს სოციალური ხასიათის მკვლევებთან ან სოციალური მიმართულების სპეციალობებთან. საყურადღებო არის ის, რომ ეს მიმართულება დღეისათვის საკმაოდ პოპულარული ხდება საქართველოში, მის ერთგვარი ალტერნატივაც კი არის. თუმცა მე დავამატებდი, რომ ამ სახელმძღვანელოს ერთი დიდი პლუსი ასევე იმაში მდგომარეობს, რომ ამ სახელმძღვანელოში გამოთქმული მოსაზრებები ან საკითხები ან თემები შეიძლება საინტერესო მხოლოდ ანთროპოლოგიისათვის არ იყოს. ძალიან ბევრი სხვა მომიჯნავე დისციპლინებისათვის შეიძლება საინტერესო იყოს იმ თვალსახედ იმ თვალსაზრისის გაზიარება და თვალ აი ამის შეხება, როგორც თქვა ანთროპოლოგიას აქვს წარმოდგენილი.
ჟურნალისტიკის. მაგალითად ჟურნალისტიკისათვის, კერძოდ კულტურული რელატივიზმის, რომ ჩვენ აი ჩემს ჩამოთვლილ მაგალითებში ჩვენ შეიძლება დავინახოთ, რომ ჩვენ ძალიან განსხვავდებით, მაგრამ ამასთან უზარმაზარი რაოდენობის საერთო გვაქვს ყველა იმ ჩამოთვლილ მაგალითთან, რომელიც მე დავასახელე. ასე რომ ეს შეიძლება ძალიან საინტერესოს და მნიშვნელოვანიც. ბატონო რუსლან, ერთი კითხვა კიდე რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემას დაკავშირებით არის ის, რომ ხშირად პრინციპში დემოკრატიის ერთ-ერთი ნაკლია ეგ არის, რომ პოპულისტური გადაწყვეტილებები ახასიათებს ხოლმე პოლიტიკურ პარტიებს. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებაც და სხვა ნებისმიერი ორგანოც თავის გადაწყვეტილების მიღების წინ ეყრდნობოდეს კონკრეტულ კვლევებს. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაშიც ძალიან მოიკოჭლებს ხოლმე ემპირიული საფუძველი იმ გადაწყვეტილებების, რასაც იღებენ ხოლმე არამარტო ხელისუფალნი, არამედ ბიზნესებიც კი. მაგალითად, მეჩეთის აშენების თემაში რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჯერ მსგავსი კვლევები ჩატარდეს და გავერკვიოთ საერთოდ რა არის საჭირო და როგორ არის საჭირო. დიახ, გეთანხმებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ყოველ შემთხვევაში ანთროპოლოგის თავისებურება ერთი იმაში მდგომარეობს, რასაც მაგალითად თომასი უსვამს ხალს, არის ის, რომ ანთროპოლოგია ესეთი დარგია, რომელშიც განათლება მიღებული ადამიანი შეიძლება ვერ დასაქმდეს. ესეთი ცოტა ნახევრად ღიმილიანი შენიშნო აქვს, თუმცა ის აზუსტებს, რომ იმიტომ რომ აკადემიური სფერო ამ მიმართულებით ძალიან შეზღუდულია თანამდებობის რაოდენობით, რომელიც შეიძლება უნივერსიტეტში დაიკავოს, მაგრამ ის მიუთითებს, რომ ანთროპოლოგი მიღებული ცოდნა და უნარი იმედად კარგი აქვს, რომ ესენი შეიძლება იყოს წარმოდგენილები ისეთ სტრუქტურებში, როგორიც არის მაგალითად განვითარების სააგენტო, მერია, მუნიციპალური სამსახურები, პარლამენტი, იგულისხმება ნებისმიერი საკითხი, სადაც მათ შეუძლიათ ჩაატარონ კვლევა, მოიძიონ მასალები და ძალიან კვალიფიციური მოსაზრებები ამ მიმართულებითან, იმისათვის რომ ელემენტარულად გამოიწოს მაგალითად სოციალური კონფლიქტი. ან ეს კონფლიქტი ნებისმიერი სახის კონფლიქტის საზოგადოებაში. მე გეთანხმებით, რომ იგივე მეჩეთის თემასთან დაკავშირებით, რომელსაც თქვენ შეეხეთ, ეს საკმაოდ საყურადღებო თემა არის და ამ თემასთან დაკავშირებით ხშირ შემთხვევაში განცხადებები კეთდება უფრო ემოციურ დონეზე, ვიდრე რაღაც კონკრეტულ საკითხებზე მიდის მსჯელობა. ჩემი კვლევის ფარგლებში, რასაც მე მაგალითად მუსლიმურ თემთან დაკავშირებით ვაწარმოებდი, ყოველთვის ხედავდი ერთ რაღაცას, რომ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები იქნებოდნენ ეს მხარდამჭერები თუ ოპონენტები, ხშირ შემთხვევაში უფრო ოპონენტები, ერთმანეთის შესახებ ინფორმაციას არფლობდნენ და ეს ინფორმაციის არფლობა იწვევდა ძალიან ბევრ გაუგებრობას და არასწორ ინტერპრეტაციასთან ერთად არასწორ შეფასებებთან. როგორც თქვენ აღნიშნეთ, სტერიოტიპების არასწორი გამოყენება ხდებოდა შესაბამისად და საკმარისი იყო რაღაც დამატებითი ინფორმაციის მიღება, როგორც კი იცვლებოდა დამოკიდებულებები და კიდევ ერთხელ უმეტეს ანთროპოლოგიის ერთი პლუსი მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანს გებულობს, რომ ჩვენ მიუხედავად ჩვენი განსხვავებებისა, რომელიც ნამდვილად არის და ეს მნიშვნელოვანია და ეს ჩვენ იდენტობას ასე ვთქვათ განაპირობებს, ასევე არის ძალიან ბევრი მსგავსება. და ამ მსგავსების პატივისცემა აღმოჩნდება, რომ უცებ ყველას ეს აქვს უბრალოდ, ეს რეალურად პრაქტიკაში არის, თუმცა ამაზე აქცენტი არ კეთდება. ამავდროულად კვლევების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი მდგომარეობს იმაში, დაანს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კვლევა უპირველეს ყოვლისა ეხმარება განსაკუთრებით განვითარების კუთხით იმას, რომ გამოირიცხოს წინასწარ გამოიწვიოს კონფლიქტები, რომლებიც შეიძლება მოხდეს. ეს კონფლიქტები მაინც და მაინც არ არის დაკავშირებული მატერიალურ სარგებლობასთან, რაც შეიძლება მიიღოს კონკრეტულმა ადამიანმა. იქ საჭიროა საკითხის უფრო სიღრმისეული კვლევა და შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ეს მატერიალური კი არ იყოს, არამედ შეიძლება ის ადამიანი მაგალითად კონკრეტული მიწის საფასურის კი არ მიიღოს, არამედ განათლების მიღების შემთხვევაში, დამატებითი სხვა სამსახურის აღმოჩენის შემთხვევაში, უფრო მარტივად დათმოს საკუთარი მიწა და საერთოდ არანაირი კონფლიქტი არ გამოიწვიოს ამ პირიქით იქვე დარჩეს დასაქმებული, მაგრამ თუ მსგავსი ტიპის კვლევა არ ჩატარდება, შეიძლება გამოჩნდეს, რომ ადგილობრივი მოსახლე უბრალოდ იმის გამო რომ გაუნათლებელია, ებძვის რაღაც განვითარების პროექტს, მაგალითად წეწინააღმდეგება რაღაცის მშენებლობას. აი ესეთი დაახლოებით მაგალითი მე ხა შეგნებულად გადავუხვი მეჩეთის თემას, იმიტომ რომ ამიხსნა სხვა მაგალითიდან, როგორ ხდება ხშირ შემთხვევაში ერთი მაგალითის წაყვა და არასწორი მიმართულებით, იმიტომ რომ თავიდანვე შეიძლება ის არ იყოს დამყარებული რაღაც კონკრეტულ მოსაზრებებზე, მსჯელობაზე. იგივე როგორც მე ვიცი, ბოლო გადაწყვეტილება რაც სასამართლომ მიიღო, ეს არის მითითება იმის შესახებ, თუ შეიძლება დაილაპარაკეთ ერთმანეთში. მედიაციის მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ჯგუფებს უფრო მეტი საშუალება რომ ქონდეთ ერთმანეთთან აზრი გაცვლის, შესაძლებელია გაცლებით უფრო ნაკლები კითხვა ქონდეთ ერთმანეთთან და საზოგადოებასაც უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, საზრუნავი ქონდეს ამ მიმართულებით. პრინციპში ბატონი თომას ჰილდერიქსენიც ამას აღნიშნავდა, რაც უფრო ჩავკვეცებით, ჩავკეტოთ საზოგადოებები, მით უფრო მეტი ბრეივი კი გვეყოლება და პირიქით რაღაცნაირად უნდა წავახალისოთ ეს მრავალფეროვნება, იმით გავცვალოთ კულტურა. ისევ და ისევ ვთქვათ ანთროპოლოგიის როლი გლობალიზაციის და ნაციონალიზმის ურთიერთმიმართების ურთიერთკავშირის დადგენაში და ასე შემდეგ. და საურის ფოს კიდე უნდა გითხოთ აუცილებლად, კვლევების სიმცირესთან ერთად შეგვიძლია აღნიშნოთ პრინციპში სამეცნიერო ნაშრომების და თარგმანების სიმცირეც. რა პრობლემის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს სტუდენტი, რომელსაც არ მიუწოდება ხელი იმ მასალაზე, რომელიც არის ფართოდ გავრცელებული, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ენაზე არ ეძებნება ხოლმე. გასაგებია. მოდით პირველი რიგში ვთქვათ, რომ კვლევების სიმცირე არ არის. კვლევები საკმაოდ დიდი რაოდენობით კეთდება ქვეყანაში და აქ რამდენიმე პრობლემასთან შეიძლება ქონდეს საქმე. ერთი ის, რომ შეიძლება ეს კვლევები რაღაც
ხშირ შემთხვევაში არ იცოდეს მეორე რეგიონის წარმომადგენელ მარაკვლევა ტარდება ამ რეგიონში და არის შემთხვევები, როცა ერთი და იგივე კვლევა სხვადასხვა კვლევითი ჯგუფი ახორციელებს და რაღაც პერიოდის შემდეგ აღმოაჩენენ, რომ ეს კვლევა უკვე გაკეთებული იყოს, სულ სხვა ეტაპიდან შეიძლება დაწყებული ყოფილიყო. გეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს კვლევები იყოს ყოველ შემთხვევაში მეცნიერებაში ესეა მიღებული იმ თანამედროვე ტენდენციების ჩარჩოში უნდა ჯდებოდეს, რაც ამ ეტაპზე მეცნიერებას აინტერესებს. Და შესაბამისად თუ ესე არ არის საკითხი დასრული, რა თქმა უნდა სტუდენტი, რომელიც უნივერსიტეტში სწავლობს და რომელსაც რაღაც დავალება შეიძლება იყოს საბაკალავრო დონეზე, სამაგისტრო დონეზე ქონდეს, შეიძლება ისეთი კვლევის ფარგლებში წინაშე აღმოჩნდეს, რომ მისთვის საერთოდ საინტერესო არ აღმოჩნდეს კვლევა. არადა დამეწმუნდეთ სტუდენტი, რომელსაც საინტერესო კვლევას მიცემდა ეს კვლევა, შეიძლება არ იყოს რაღაც დაკავშირებული უზარმაზარ ხარჯებთან, საერთოდ არ იყოს დაკავშირებული რაღაც უზარმაზარ საველე სამუშაოებთან ხანგრძლივ პერიოდში, შეიძლება იყოს ელემენტარულად ბიბლიოთეკაში სახელმძღვანელოსთან მუშაობა ისევ. აღმოაჩინოს ძალიან საინტერესო რაღაცა და საკუთარი თავისთვისაც ეს საინტერესო აღმოაჩინოს და მეცნიერებისათვის და დარგის განვითარებისათვის ბევრი მნიშვნელოვანი შეკვეთა. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობას გადავხდი განათლების სამინისტროს ამ პროგრამის შემოთავაზებისათვის და ის რომ საშუალება არის ითარგმნოს ასეთი ტიპის სახელმძღვანელო, მით უმეტეს რომ მეორე წიგნი ასევე რომელიც ითარგმნა ეხება კულტურის მემკვიდრეობის ეკონომიკას, დონოვან რიპკემას წიგნი, ასევე მე როგორც ვიცი რამდენიმე წიგნი ასევე განიხილება კიდევ რომ ითარგმნოს საბოლოო ჯამში იმედია ძალიან ბევრი ლიტერატურა იქნება იმისათვის ნათარგმნი, რომ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სტუდენტებს კონდეთ საშუალება უფრო ხარისხიანი ლიტერატურა გაეცნონ, თუმცა აქვე დავამატებ, საქართველოში წლების განმავლობაში ხორციელდებოდა ძალიან კარგი კვლევები, თუმცა ამ კვლევების ერთი თავისებურება ახასიათებდა ის, რომ განათლების სისტემასთან მიმის გარკვეული პრობლემებიც იყო. ხშირ შემთხვევაში ძალიან კარგი კვლევა იყო, რომ კვლევა მხოლოდ სამეცნიერო სფეროში რჩებოდა. თუ ეს კვლევებიც ასევე ან მოხდება ისაც საჭიროც კი არის რომ მეცნიერება და განათლება ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში იყოს, ჩვენ შეიძლება უფრო უკეთეს შედეგები მივიღოთ მომავალისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ საუბრისთვის. რუსლან ბარამიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ანთროპოლოგი და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი სამეცნიერო სახელმძღვანელოს მთარგმნელი, რომელსაც ვესაუბრებოდით ამ დარგის მნიშვნელობაზე, მის განვითარებაზე, პერსპექტივებზე და ასე შემდეგ. მადლობა თქვენ. გემშვიდობებით.